გამარჯობა, მეგობრებო. დღეს როგორც გითხარით, მოკლე კონსულტაცია. უბრალოდ ახლა მინდა რომ გიორგიც ჩავთო ლაივში. მოკლედ აქ არ გამოდის გიორგის დამატება და ვინც ახლა მიყურებს ჯგუფში გადავინაცლოთ, რადგან ჯგუფს აქვს ეს ფუნქცია, რომ სხვა ადამიანის ჩაერთოს ლაივში და ერთდროულად განვიხილავთ იმ კითხვებს, რა კითხვებიც გაქვთ თქვენ. უბრალოდ გაითვალისწინეთ, რომ ამ გვერდის ჯგუფი არის დახურული და თუ არ ხართ თქვენ ამ შემთხვევაში, აი მივხვდი ხა, ამ შემთხვევაში დაგამატეთ, აღარ გვინდა მოკლედ ჯგუფი. გიორგი ჩაგვერთობა ახლა. მანამდე ხო? გამარჯობა შალვა. ყველას მოგესალმებით. ჩანს. ვიცით გაქვთ ახლა რაიმე კითხვები თვითონ იმ გავლილ თემებთან დაკავშირებით, რაც გავიარეთ ზოგადად და ამავდროულად ნებისმიერი კითხვა, რასაც ვერ იგებთ, ან თუნდაც სწავლების მეთოდიკა როგორი უნდა იყოს თქვენი გაკვეთილისადმი მიდგომა, როგორ უნდა აითვისოთ მარტივად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს კითხვები თუ გაქვთ და ვინც ახლა აბიტურიენტები ხართ, შეგიძლიათ ეს კითხვები კომენტარებში დაგვიწეროთ. 15-20 წუთი იქნება და პირველი საკითხი ის არის, ნახოთ რა გამოდის. კომენტარებს ხედავ შალვა, მე ვერ ხედავ. კი, ანუ მე ლეპტოპით მაქვს და ჩაულებრივ ხედავ აქ და დავიკითხავ ხოლმე. ხო, მე მიჩანს ამაგეთ. ვიტყვით ორივე სიტყვას, რაც შეეხება დავალებებს, როგორ უნდა იმუშაონ თავის თავზე, რა ვიცი, ყოველდღიურად. ამაზე ადრეც მქონდა ლაივი და სქემაც დავდე, ჩემური ხედვა, როგორ უნდა იმუშაონ საკუთარ თავზე, ანუ როგორ უნდა განივითარონ ეს უნარები, რა სჭირდებათ, რომ დაწერონ კარგად და წარმატებით გამოცდონ. ის ხوار გავასწროთ სტრუქტურა, ანუ ზოგადად რამდენი აწილისგან შედგება ეს დავალებები და ხო, ეგეც შეიძლება მე დაიწყო და მეც თან შემოგიერთდები. ხო. მეგობრებო, ვიცით რომ წელს 60 ქულიანი გახდა უკვე ეს. მაქსიმალური ქულა 60 ქულა, ადა იყო 70, კიდევ უფრო არის 80. ნუ ეხა წელს 20-ში იყო 60 ქულა. სულ შედგება ეს დავალებები არის 8 ტიპის, 8 ტიპის დავალებები არის. მაგრამ ყველაზე მეტი ქულა მოდი ესე დავალებებზე, რომლებზეც არ მოგეთხოვება ზედმეტი ცოდნა. ყველაფერი წერიან ზედ. წყაროს შეეხება, ესე შეეხება რუკას, ასევე მეტნაკლებად ილუსტრაციასაც. პირველი ტიპი ეს არის დახურული კითხვების ტიპი. მეორე ქრონოლოგია, მესამე, ნუ ბრძოლი სქემა და წერილობითი წყარო არის ერთობლივად და უნდა შეაჯროთ ერთმანეთთან. მას მოსდევს ილუსტრაცია. შემდეგ არის რუკა, არგუმენტაცია, შემდეგი შეფასება და დოკუმენტი. დახურული კითხვები ჯამში არის 15 ქულიანი და აი ამ ტიპის დავალებას როგორ უნდა გავართოთ თავი. მე სქემაში ასე რაღაცა ჩავწერე. პირველი, ფაქტობრივი ცოდნა არის საკვირველი აუცილებელი, მაგრამ ეს ფაქტობრივი ცოდნაში მოიაზრება აქ არა რაღაც სიღრმისეული, ამეთ მეტნაკლებად ისე რა, სოგადად ჩემი ხედვით, რასაც ვაკვირდები, ხო, არ არის ძალიან სიღრმისეული კითხვები. და ასევე აუცილებელია ამ ცოდნასთან ერთად ფაქტების ინტერპრეტაცია. აი მაგალითად, რაღაცა ფაქტი აიღეთ, თქვა დიდგორის ბრძოლა. ამ ფაქტს იღებ და უსვამ კითხვას: რატომ დაიწყო ეს ომი? რა შედეგი დამთავრდა? რა გამოიწვია ამ შედეგმა? ეს ნიშნავს, რომ თქვენ ახდენთ ფაქტების ინტერპრეტაციას, ანუ შედიხართ სიღრმეებში და მას აანალიზებთ. და მსგავსი მიდგომა დაგეხმარებათ დავალებების უმრავლესობაში, არა თუ დახურულ კითხვებში. მაგალითად, იყო ასეთი კითხვა, ერთ-ერთ ქრონოლოგიაში იყო არაბების შესვლა
პირველი ნახევარკუნძულზე წინგში წერია ასე. თუმცა წინგში ზოგან წერია, ზოგან არ წერია, რომ პირველი ნახევარკუნძულზე იმ დროს მდებარეობდა ვესგოთების სამეფო. ზოგან წერია ეს. ზოგან ასევე წერია, რომ დაიპყრეს ესპანეთიო. ну თანამედროვე ესპანეთის ადგილას მდებარეობდა კიბატონო ვესგოთების სამეფო, მაგრამ ესენი ზოგან არ წერია. ანუ ერთად ყველაფერი არ წერია, ამიტომ კარგი იქნება თუ როცა შეეხებით მაგალითად არაბების შეჭრას პირველი ნახევარკუნძულზე, იქვე დაასახელეთ კითხვები, იქ რომელი სახელმწიფო მდებარეობდა, რომელი სრუტე გადაალახეს მათ, რატომ მოეწყო ეს ლაშქრობა და რა მოხდა მეტყო. ამას მეუწოდე ფაქტების ინტერპრეტაციას, რაც გაიადვილოს მეტიცა დავალებით. მეორე არის ქრონოლოგია, რომელიც სამქულიანი არის. და აი აქ მოგეთხვება ძირითადი ფაქტები. ფაქტები და ჩემი ხედვა არის ასეთი, რომ ფაქტების უმრავლესობას ადრე ვსწავლობდი რა, მეცხრე კლასში, მეათე კლასში და მათგან დაამცირე რაოდენობა ნახსოვს ეხლა. ეს იმიტომ იყო, რომ ვიზეპირებდი ყველაფრის, რაც იყო, რა საჭირო იყო, არასაჭირო იყო და მეათე კლასში რო არის მეცნიერები, ხო, ისტორიკოსები, მათ ყველა წელიწად ვიზეპირებდი აბსოლუტურად, მაგრამ დღეს ხოლმე ხოლმე მათი საუკუნეებით ნახსოვს, ამიტომ აქცენტი გააკეთეთ მხოლოდ საუკუნეებზე, ძირითადებზე, ასევე წლებზე, ძირითადებზე, მაგალითად გეგოლი ცოლა, ხო, ეს უნდა ითქვას საფუძველია, რომ ეს მოხდა. ისინი ის განადგურება, ხო, ძალიან მნიშვნელოვანი წლები ხოლმე ხოლმე. და მეტი არ გინდა, ეს ჩემი ხედვა და შალო არ უთ. მეგობრებო, მოკლედ სანამ განაგძობს ერთ რაღაცა შეგახსენებთ, ვისაც რაიმე კითხვა გაქვთ, ანუ გაკვეთილთან გაკვეთილთან დაკავშირებით, რაიმე გაკვეთილთან დაკავშირებით თუ რაიმე კითხვა გაქვთ გაურკვეველი, შეგიძლიათ აქ დაგვიწეროთ და ამ კითხვაზე გიპასუხებთ. მოკლედ გეტყვით კიდევ, რომ მე გავამზადე წლები, ანუ ქრონოლოგიურად დალაგებული, ეს არის დაწყებული უძველესი ხანიდან, უძველესი ადამიანიდან, ქვის ხანიდან, ვიდრე ამ შემთხვევაში ძველ წელთა აღრიცხვით 321 წლამდე, ელინიზაციის ხანის დასაწყისამდე და ამას ავტვირთავ ლაივის დასასრულს ჯგუფში და შეგიძლიათ ნახოთ ეს წლები ქრონოლოგიურად. მანამ სანამ გიორგის იმას განვაგრძობ, რასაც ხსნიდა აქვე, სანამ დამავიწყდება გეტყვით, რომ წლები არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი. მე მგონი აქ ჩვენს გვერდზე დაიდო რომელიღაც რედაქტორმა დადო ეს პოსტი, რომ რაღაც კონკრეტული ციტატი თუ რამ დატვირთვა ქონდა წლებს. ერთგვარი ხშირად ვახსენებ ხოლმე ამ ტერმინს, გამხსნელია ფაქტების და მოვლენების, ანუ დამაკავშირებელია წლები და განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოთ წლების კარგად სწავლას. თუ მაგალითად წლები მარტივად და მარტივად გამახსოვრდებათ, ეს უფრო გაგიადვილებთ ამ შემთხვევაში საქმეს იმ კუთხით, რომ გამოცდებზე მაქსიმალური ქულა აიღოთ, დაახლოებით 15-20% ტესტისა შეიძლება ითქვას, რომ ისტორიის ტესტისა წლებზე მოდის. ანუ თქვენ თუ არ იცით წლები, ძალიან გაგიჭირდება, შეიძლება ითქვას, საერთოდაც არ შეგხვდეთ არცერთი წელი თვითონ ტესტში, როგორც ასეთი პირდაპირი კითხვა არ იყოს მოსული ეს რომელ წელს მოხდა, მაგრამ თუ წელი არ იცით, ვერ დააკავშირებთ მოვლენებს ერთმანეთთან და საერთოდ ვერ გაიგებთ რა ეპოქაში ხართ. ზოგადად საუკუნიდან კონკრეტული წელი აღნიშნავენ ხოლმე კონკრეტულ მოვლენას და როდესაც წელს სწავლობთ, თქვენ ფაქტობრივად იზეპირებთ მოვლენასაც და როგორც ინგლისურში სიტყვებს რო სწავლობთ ხოლმე აქეთ თარგმნას და ამ შემთხვევაში გამოთქმას და თვითონ ინგლისურ ლათინურ დასახელებას ორივე მხარე უნდა ისწავლო, ეს საბოლოო ჯამში ხარისხიანად დაგამახსოვრდეს და ასეთივე მიდგომით უნდა მივუდგეთ ისტორიაში წლებსაც, იმიტომ რომ თუ იცი წელი, მოვლენაც კარგად უნდა იცოდე და ფაქტობრივად ეს ქმნის მოკლე თეორიულ კონსპექტ ჩვენს გონებაში, ავლებ რაღაც ქრონოლოგიურ ხაზს და ეს ყველაფერი აღარ გაძლევს იმის საშუალებას, რომ რომელიმე კითხვა რომ მოგდის კონკრეტულ პერიოდზე, ხო,
შენ როცა წლები კარგად იცი, ესევე ხვდები იქ, რომელი იმპერია იყო დომინანტი ამ შემთხვევაში, ვინ რომელ სახელმწიფოში, ვინ რომელი იმპერია რომელ სახელმწიფოს ექვემდებარებოდა და თითქმის ბევრი რაღაც ძალიან მარტივად გეხსნებათ. და შესაბამისად პასუხზეც მარტივად გადიხართ და ეს ყველაფერი საშუალებას გაძლევთ უკვე ამისი. ხო, და შესაბამისად ამ ქრონოლოგიურ წლებს ავტვირთავ ლაივის დასასრულს, როგორც გითხარით. და ეს მაინტერესებს, 43-მდე ადამიანი გვიყურებს და კითხვები არავის არ გაქვთ, არაფერი? ამ წლებთან დაკავშირებით და იმაში ვერ გეთანხმები მაშინ შეშალობა, რომ ანუ ჩემი აზრით ზოგიერთი აბიტურიენტი აი იზეპირებს რა წელიწად შეხვდება ყველაფერს რა და აი ამ შემთხვევაში ჩემი აზრით კი არა აი ასია რეალურად ეს თავარ შინაარს იკარგება რა ანუ ვეღარ იაზრებენ საერთოდ რა ხდება და აი მარტო წლები ახსოვთ და მე გონიათ რომ ისტორია მხოლოდ წლები არის რეალურად კი ისტორიის ღირებულება არის ის რომ ეს წლები გინდათო ფაქტები თუ მოვლენები უნდა გაანალიზო და შეხედო უფრო სხვანაირი კულტურაში შინაარსობრივი მხარე და აინახონ და მე წლების შემთხვევაში აი მაგალითად ვაღოთ რომის იმპერია რომ იყოს რამდენიმე მთავარი წელი მაგრამ 410 წელს აიღო აგარიხმა ქალაქი რომი კი ბატონო ეს წელი უნდა იცოდნენ კი მაგრამ რომმა რომელ წელს დაამარცხა მაგალითად ფარნაკეს პონტოელი მაგალითად ეგ არ უნდა თქვა საერთოდ ჩემი აზრით ანუ არა მე არ გულისხმობ იმას რომ ყველა წელი უნდა იყოს დაზეპირებული აუცილებლად აქ გულისხმობ იმას რომ 410 წელს პირობითად ვიძახი, როდესაც ალარიხმა რომი აიღო, პირველი შეტევა, როდესაც ქალაქზე განახორციელა, შენ ამ პერიოდში აი ამ წელს ცოდნით იგებ რას, რომ ალარიხი ვინ იყო? ვისი მართველი იყო? ხო, ანუ ვისი მართველი იყო იმას ვედიგე. არა, აი კითხვას დაგისო, ვისი მართველი იყო ალარიხი და მარტივად გეტყვი, რატომ უნდა ვიცოდეთ წლები? ხო, ანუ გენერალ ტომების ბეზგოთების. ხო. გოთების მართველი იყო, ანუ შენ როცა იცი რომ ალარიხი იყო გოთების, ანუ როცა იცი რომ 410 წელს ალარიხმა რომი აიღო პირველად, შესაბამისად ისიც იცი რომ ალარიხი გოთების მართველი, ანუ გოთების მართველი რახამ 400 გოთების მართველი რახამ არის, შესაბამისად ამ ეპოქაში იყვნენ გერმანული ტომები ასპარეზზე და რომაელები, ანუ შენ ფაქტობრივად გაიგე რომ ეპოქა იცი, მიხვდი რას ვიძახი? ანუ როცა მაქნა გამსავლელი ის რომ თუ იცი რომ დაახლოებით მე-7 საუკუნემდე გერმანული ტომები დომინირებდნენ რომის იმპერიის საზღვრებში ეს თუ გავს გააზრებული და ისიც თუ იცი რომ მე-6 საუკუნეში ხალხთა დიდი გადასახლება და ამას მოყვა შედეგად ის რომ დაიცა დაასახლეთ რომის იმპერია ანუ ამ საუკუნეში გერმანელები აწუხებდნენ რომაელებს ეს თუ იცი ამ შემთხვევაში ისიც იცი რომ ალარიხმა რომ აიღო რომ ის არის გერმანელი ხო ეს იცი უკვე ანუ მე ვაწვევი იმას რომ მნიშვნელოვანია საუკუნეები ძირითადად და ასევე ზოგიერთი წელი მაგალითად ალარიხმა რომელი წელს აიღო ქალაქი რომი მნიშვნელოვანია კი ბატონო ასევე რომელი წელს აიღო მაგალითად ანუ რომელი წელს გამართა კატალონიის ბრძოლა ესეც მნიშვნელოვანია კი ბატონო ანუ და არ არის მნიშვნელოვანი რაც უკვე ვახსენე ხო რომელი წელს დაანალიზდა ფარნაკე პირობითად ვიძახი, შენ როდესაც ერთ წელში გადიხარ მსოფლიო ისტორიას, ამ ერთ წელში ისტორიასთან შეხება გაქვს და შენ ანალიტიკური აზროვნების უნარი თავისთავად გივითარდება და შენ იმასაც უნდა მიხვდე, რომელი წელი მნიშვნელოვანია და რომელი არ არის მნიშვნელოვანი. მე არ ვამაყობ. ასე რომ მაგას ვამბობ, კი. ყურადღება გამოყონ რა, თავარი ხო? იმაზე არ ვამახვილებ ყურადღებას, რომ ყველა წელი უნდა იცოდეთ. არის ძირითადი მოვლენები, აი პირობითად აღნიშნავ ხოლმე ეს და ხშირად მომყავს ეს მაგალითი. აი ორი ძაფი ავიღოთ რაღაც ჭიკარტებით მაგრებული და ორი წელი იყოს. აი ამ წლებზე უნდა დაკიდო რაღაცა მოვლენები და ეს საშუალებას მოგცემს, რომ ის გარკვეული პერიოდი კარგად კონდეს გააზრებული. შეიძლება რაღაცა თეორიული მასალა არის ცოდე, მაგრამ ეს მოვლენები და წლები რო შეჯერებული გაქვს უკვე შენ საბოლოო ჯამში რაღაცა შედეგზე გადიხარ. ანუ მაგრამ მაგ ნახე მეორე მომენტიც არის რა. იმდენი თემა არის ხო ისტორიაში და წლებზე რო გავაკეთოთ აქცენტი, ჩემი აზრით აღარევას მოახდენს ფაქტების და თავარი შინაარსის დაკარგვას მიასემ გონია. ანუ თავარი აქცენტი ჩემთვის კეთდება თემის თავარ შინაარსობრივ მხარეზე და ამის შემდეგ უკვე არის წლები. რათა ქრონოლოგია განსაზღვროთ ზუსტად უფრო რა. ანუ აქცენტს მივსვამ თემის შინაარსობრივ მხარეზე და მგონია რომ ამ თემაში ერთი ორი წელი მაინც უნდა დაიმახსოვრო კი. მეტი არა.
ასე უყურებ თემას. იმიტომ რა რომ ვიცი, ჩემი აზრით მიდგომაზე. სამხია რა. ხო, მიდგომაზეა, კი. არა, მე მიდგომაზე, სად მისმის დავიხარ? პატივს კიდე ვიძახი. ეს მიდგომა, რაც მე გითხარით, აუცილებლად მაინც და მაინც ჩემს აბიტურიენტებთან არ მაქვს არჩეული, რომ გინდა თუ არა წლები ისწავლე. რა თქმა უნდა, თეორიულ მასალაზეც ვამახვილებ ყურადღებას. უბრალოდ არიან აბიტურიენტები და ვიცნობ ზოგადად ბავშვებსაც და მასწავლებლებს, არ ამახვილებენ წლებს რა, ანუ არ შეგხვდება და ეს, ანუ მე ვგულისხმობ, რომ არ იყოთ იმ მიდგომით, რომ აუ წლები არ შეგხვდება და არ გვინდა. თორე რადაც ხო. იძახი, რა თქმა უნდა, ეგ უნდა გააკეთოთ და ისქნა. მოდი, იცი რა ვქნათ, რახან ესეთი კითხვები, როგორც ასეთი არ უჩნდებათ აქ აბიტურიენტებს. მივყვეთ ხოლმე ესეთი მოკლე კონსულტაციები, როცა გვექნება და ამ შემთხვევაში დღეისთვის განვიხილოთ ტიპი, როგორ, რა ტიპის დავალებებია თვითონ ეროვნულის ტესტში. ხო, მაშასადამე ცნობია. პირველი დავიწყებ და მე განაგრძე შენ ამ შემთხვევაში. როგორც იცით, პირველი არის არჩევით ბოლოიანი კითხვები. და ამ არჩევით ბოლოიან კითხვებში რა კეთდება? ანუ მოგდის კონკრეტული პერიოდიდან კითხვა და აქვს ამ კითხვას 4 სავარაუდო პასუხი. და ეს 4 სავარაუდო პასუხი ისეა შედგენილი, იმდენად ლოგიკურად უკავშირდება ორი პასუხი მაინც ამ მოცემულ კითხვას, რომ საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი გაძლევთ იმის საშუალებას, რომ თქვენ მინიმალური ფაქტობრივი ცოდნითაც კი მარტივად შეძლოთ კითხვაზე პასუხის გაცემა, რაც არ უნდა აი ქვისხანაში იყოს ჩარჩენილები, პირობითად ვიძახი და მეორე მსოფლიო ომამდე ვეღარ მიაღწიოთ. ანუ ანუ გულისხმობ, გამორიცხვის რომ მეთოდი მუშაობს ამ ხო, დავალებაში. თან ძალიან კარგად. გამორიცხვის მეთოდი ერთ-ერთი ეფექტური საშუალება. თუ მითუმეტეს ელემენტარული ცოდნაც გაქვთ, ელემენტარული ცოდნა გაქვთ კონკრეტულ ეპოქაზე ან პერიოდზე, ეს საბოლოო ჯამში გიადვილებთ უკვე კითხვაზე პასუხის გაცემას. აი, კითხვა ერთ-ერთი დაწერა, ეპოქაში ორიენტირების მთავარი გასაღები რაშია? ხო, ანუ რაც თქვი, რომ აი იმ ყველაზე რო ავიღოთ რომის იმპერიის დაცემა, ხო? ეს თემა რო არის ამ შემთხვევაში, უნდა დასვა კითხვები. სათაური თუ არის რომის იმპერიის დაცემა, დასვა ამ კითხვა. პირველი, ავისი, ვინ აიღო ქალაქი რომი? რატომ დაეცა? რამ განაპირობა, რომ დაეცა რომის იმპერია? და მთავარი ფიგურები და მთავარი წლები. ამათ რო ჩამოყალიბებ, რო გასცემ ყველას კითხვას, მე რეკო თემას თავად აწყო გონებაში. ეს არის ჩემი აზრით გასაღები თემის წესში აი, ხოლმე. მთავარი გასაღები, აქ ისე შეიძლება ესეთი რაღაც ვიგულისხმოთ, რომ ანუ ეპოქა, მე რაც ვიგულისხმო, ანუ კითხვა, როდესაც მოგდის არჩევით ბოლოიანი ისა თემატიკიდან ერთ-ერთი კითხვა, მთავარი გასაღები რა უნდა იყოს შენი აზრით? ფაქტობრივი ცოდნა თუ წელი, რომელიც ამ მოვლენაში ადრე როდესღაც ისწავლე, თქვა, და ეს გაგახსენებს უკვე მის გარშემო გარკვეულ თემას და მნიშვნელოვანი არის. თეორიულ მასალას. მნიშვნელოვანი არის, რომ დავალეკოთ. მნიშვნელოვანი ჩვენთვის არის ჯერ პირველი ფაქტი, ფაქტის ანალიზი ამის შემდეგ და მესამე დღეს წელი ამ ფაქტთან მიმართებაში. ეს არის და ეს. მაგალითად, ამ რომს შეუჩდი, რა ვიცი, მეოთხე, მეშვიდე საუკუნეებში რომ იცი რომ იყო ხალხი გადასახლება და რომის იმპერია რომ აიღეს, ეს უკვე ზოგადი წარმოდგენა გაქვს ეპოქაზე და ამის შემდეგ მნიშვნელოვანი არის, რომ ვინ აიღო? როგორ აიღო? პირველი ქალაქი რომი. რა შედეგი გამოიწვია ამან? ამით ამოიწურა ალალიხი, ხო? გადავალ სხვა მარტოზე, ხო? რატო აიღო? როგორ მოხდა? რა შედეგი დასრულდა? ანუ უნდა დასვათ კითხვები რა და ბოლოს აიღო წლები, ანუ რომელ წელს აიღო ალალიხი მაგალითად. უკვე მესამე ზე დგას, ჩემი აზრით. და ჯერო ისწავლე წელს, მე მგონია რომ დაკარგავ პირველი სწავლის სურვილსაც, ანუ იზარმაცებ ჩემი აზრით, იმიტომ რომ წელს დამახსოვრება მაინც პრობლემატურია რა, უმეტეს იმიტომ რომ ძალიან ბევრი წელი არის, ხო დამეთანხმები? ხო დამეთანხმები, რომ ბევრი წელი არის. არა, ხო, ბევრი მეორე წელი თემა არის, არის. მესმის რომ ერთ წელში არ გამორიცხული არ არის უპროსწორად. თუ მოინდომებ რაღაცა ძალიან მარტივად გააკეთო, მაგრამ ამას სჭირდება სისტემატიური გამეორება. თქვენ თუ ეხა პირობითად ვიძახი, მასწავლებლებთან დადიხართ და
წლებს სამკვირაში ერთხელ გამოიკითხავს და მერე ორი თვის შემდეგ ახსენდება, რომ თქვა წლები უნდა გამოკითხოთ. ესეთი დროს ფიქრობ ვერმე, აი მე მაგალითად ასეთი ის მაქვს, რომ ყოველ დღიურად, ანუ ყოველ გაკვეთილზე წლები 5-10 წუთი, თუ 15 არა, მაინც ვუთმობ. Ну, в ყოველ შემთხვევაში ეს იმდენად გამჯდარი მაქვს, რომ აი ეხა ხვდები, რომ სკოლაში მასწავლებლები რო გეუბნებოდნენ, რომ ძილში რომ გაგაღვიძონ ამ შემთხვევაში, ღამე რომ გაგაღვიძონო, უნდა იცოდე ყველაფერი, აი ესე მდგომარეობაში აღმოჩნდიმეც, რომ ისე დონეზე დამამახსოვრ და იმდენჯერ ვიმეორებ უკვე, რომ ხდება მერე ამ მოვლენების და წლების უფრო მეტი დეტალიზაცია და შესაძლებელი. ხო, ანუ არის ხომ რაღაც ჩარჩება გონებას შეხა, მაგრამ მე მახსოვს მოშე მაიმონტი იყო ებრაელი სწავლული ისტორიკოსი რაღაც ბოაზროვნე, მაგის დაბადების წელი მახსოვს, ანუ მაგრამ შეიძლება არ გამახსენებს რომ თავარი წელი რაღაცა. ანუ ამიტომ ვურცხი ხოლმე ამ წლებს, რომ იცის დაიწყება და თან მეორე ხარისხოვანია ჩემი აზრით, რა, ანუ თავარი არის ფაქტი და მისი ანალიზი ორჩა გათავდა. წლებთან თან ისე ვარ განსხვავებული წყრალად. თუმცა ვამბობ, რომ აუცილებელია მთავარი წლები მხოლოდ. ხო, მოდი ეხა მაინც გამოყოთ. აი ერთი კითხვა დაგვისვა, ესეც მასწავლებელია, როგორც მასწავლებელია თვითონ და ესეთი კითხვა დაგვისვა, ანუ ეპოქაში ორიენტირების მთავარი გასაღები რაში? ერთი იყოს, რომ წლები მეორე რა არის ამ შემთხვევაში? თეორიული მასალის ფაქტო, ანუ ფაქტობრივი მასალის ცოდნა. ხო? კი, ხო, წელი არის ბოლო, ჩემი აზრით. ეს არის ბოლო. პირველი წელი არის. პირველი არის ეპოქა. აი, მაშინ ასე შემოგიბრუნებ. ასე შემოგიბრუნებ უკვე. მაგალითად, ძველი წელთა აღრიცხვით მე-9 საუკუნეში იწყება ურარტუს ძლიერების ხანა. და ჩამოთვლილია კონკრეტული მონარქები, რომელი მონარქები მოღვაწეობდნენ ფაქტობრივად ამ პერიოდში. ურარტუს ძლიერების ხანა მოგცეს მხოლოდ ძველთა აღრიცხვით მე-9 საუკუნე და ურარტუს ძლიერების ხანა. ჩამოთვლილია პირობითად ტიგლათპილესა პირველი, ასურეთის მეფე, არგიშთი, რა ვიცი, ვინ იყოს? მიდიის მეფე კიაქსარი, კაიქსარი და რა ვიცი, კიდე დარიოსი პირობითად. ბატონო. მერე აი ამ კითხვაში, ეხა შენ თუ წელი არიცი, როგორ უნდა გასცე პასუხი? ფაქტობრივი მასა, ანუ როგორ რას გულითმობ? შენ როცა მოგდის კითხვა ისე, რომ ორიენტირებული, ანუ ძირითადი მიზანი, აქცენტი გაკეთებული არის წელზე, სწორედ წელი თუნდა დაიწყო კითხვაზე პასუხის ძიება. მაგას გულისხმობ. კითხვაში რომ წელზე იყოს გაკეთებული აქცენტი, კეთია არ არის, იავს, მე აღშეხვედრია. ანუ რომელ წელს ილაშქრა ვიღაცა, ეგეთი რამე. ასეთი ძალიან ბევრი ქონია შენს და ეს. ერთადერთი წელი მახსენდება ელონებზე. რა ტიტული მიიღო ადანასე ბაგრატიონმა 898 წელს? ეგეც კითხვაში ჩააქსოვეს. მხოლოდ და ცალკე პასუხად წელი აი არ მახსენდება, რამდენიმე წელი ასე შემოუტანიათ. და ანუ წელი მნიშვნელოვანია ორიენტაციისთვის, გეთანხმები, რომ რაღაცა განსაზღვრო მიახლოებით მაინც, მაგრამ უფრო მთავარია საუკუნე. აი მაგალითად, სავანას რა მესამემ ილაშქრა მე-9 საუკუნეში, ხო? საუკუნე უკვე იცი. სარგონმა ილაშქრა მე-8 საუკუნეში, იცი? რა აუცილებელია 714 წელი. უბრალოდ საუკუნე უკვე გაქვს. ანუ მე როგორც კომენტარებიდან ეხა ზუსტად მომყვება, აი რასაც ვავითარებ, მე ანალიზი სჭირდება ზუსტად ფაქტების ცოდნა, რომელიც თითქმის კონკრეტულ შენ, ანუ აი ამ რაღაცის გარშემო გაგიხსნის კონკრეტულ თეორიულ მასალას, ასე ვთქვა. კი, მაგრამ მე ხა წელს ვსაუბრობ, წელია. წელი სხვაგანაა, ფაქტი სხვაგანაა. მე გასაგებია ფაქტი, რომელიც როდესღაც მოხდა, იმას ხო აქვს კონკრეტული დასახელება, წელი, ანუ რომითაც უნდა დაიწყოს. მაგრამ უკეთესი, აი ნახე, მე საუკუნეში მილაშკა ამანესა, მაგრამ ჰამურაბი როდის იყო? ანუ საუკუნე უნდა იყოს ხა მიახლოებით, რა თქმა უნდა, მაგრამ მოდი ჩემს ჩამოვაყალიბებ. როდესაც იცი წელი, აი პირობითად ვიძახი მეორე 1000 წლეული მთლიანად, ხო? აი ნახე, მე რა შემადგება ისა, შეიძლება მე-20-დან მე-10 საუკუნემდე ძველი წელთა აღრიცხვით. ჩვენ რომ დავაკვირდეთ კულტურა, წლები, სახელები, მეფეების, ერთმანეთს იმდენად გავს, აი სალმანასარი, არგიშთი, მენუ, ანუ
ეს რაღაცა ერთი კულტურის, ერთი ტერიტორიის დასახელებაა და სახელების იმდენად არეულია, რომ ამის დამახსოვრება არის ძალიან რთული. ანუ რას გულისხმობ შენ კონკრეტულ ეპოქაში, ანუ თქვათ 20-დან 1000 საუკუნემდე, როცა გარკვეული თეორიული მასალა დაიგროვე და ამას დაუმატე პლუს მოვლენები წლებით და ფაქტებით, შენ ხო? ფაქტობრივად იგებ აი იმ პერიოდის, როგორ გითხრა, ზოგად ფონს რა. ანუ შენ რო იქიდან კითხვა მოგდის, ზოგადად. უკვე ესევე ხვდები, რომ იმათ პირობითად ვიძახ, იმათ კულტურას იცნობ, რომ ერთმანეთს გავს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ზოგადად ფონს როგორ გაიგებ წელით, ანუ არ მესმის. მე ხარ რაში მადგება, ანუ ხამურობი ამას ავიღოთ მაგალითად. დავიმტკიცებ იმით, რომ მე მოგიყვან კონკრეტულ მაგალითებს უკვე შემდგომისთვის გავითვალისწინებ, ეხლა მომზადებელი ვარ მაგ ნახე, მიმართულებით და ქრისტეს შობამდე, ისმინე, ქრისტეს შობამდე 1150 წელს მაგალითად გარდაიცვალა ხამურაბი. ეს წელი მე რაში მადგება, როდესაც შემიძლია დავიმოსვრო მე-18 საუკუნე, ხო, ჩვეულებრივად და ასევე მთავარი რა არის აქ, რომ მან შექმნა სამართლის ძეგლი, ეს არის მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. ამით გამოირჩევა, ხო, ის ხამურაბი და ისე რაღაცა წლები მე 10-მდე არმესის საუკუნე კმარა ამ კარგი შემთხვევაში. გასაგებია. მოკლედ, ეხლა შემდგომ კითხვას წავიკითხავ. 1000 წლეულებში გამარკვიეთ ამ შემთხვევაში. საბა არა. აი, 1000 დაიწყებო წლეულში და ამ დანარჩენს დავამატებ. თავად სიტყვაც გეუბნება, რომ 1000 წელში არის 1000 წელი. ანუ როგორ 1000 წელი დაიწყება ახალი 1000 წლეული, ანუ მაგალითად 1001 წელს დაიწყო მეორე 1000 წლეული, ხო? დღეს ცხოვრობთ მესამე 1000 წლეულში შევედით, ანუ დღეს. იმიტომ რომ 2001 წელს დაიწყო უკვე მესამე 1000 წლეული ქრისტეს შობის შემდეგ. და ეს მესამე 1000 წელი სადამდე გაგრძელდება? 3001 წელს დაიწყება მეოთხე. ხო. 4001-ში დაიწყება მეხუთე. ანუ 1000 წელი არის. და საუკუნეში რამდენი წელია? 100. ანუ 10 საუკუნე არის 1000 წლეულში, ხო? 10 ჯერ 100, 1000. ის არის და ეს. ხო, აი ესეც კარგი შენიშვნაა, რომ ყველა ადამიანი ინდივიდია და ზოგი წლების გარშემო ახერხებს ორიენტირებას და ზოგი ფაქტების. აი ამ მოცემულ, ანუ მე მაგალითად როცა გავდიოდი იმ პერიოდს, რასაც ახლა თქვენ გადიხართ, უმეტესი ამ კუთხით უფრო წლებით ვავითარებდი ჩემს ცოდნას, ვიდრე თქვათ თეორიული ცოდნა. ანუ უფრო მეტად ვიყავი ორიენტირებული. შეიძლება ამანაც გამოიწვია დღევანდელი ჩემი არგუმენტი, ესე თავგამოდებით რო ვიცავ და თქვათ გიორგისის სხვა მიმართება. კაი, ეხლა მოდი გადავიდეთ. მე მგონი გავიგეთ არჩევით ბოლოიანი კითხვის შინაარსი და რაობა, ანუ რა ტიპის დავალება, ეს პირველი 15 კითხვა რომელიც არის. ხო, და ისევ აქა, და რომ არა ძველი წელთა აღრიცხვით 18 საუკუნე იქნებოდა მნიშვნელოვანი ჰამურაბის კანონები? ანალიზისას ხო მაქედან უნდა გამოხვიდე. კი, რა თქმა უნდა, ანუ საუკუნესაც კი არ აღსვა, მაგალითად თავარი რომ ხამურაბა რაღაცა გააკეთა და კარგი. სარგონ აკადემიმა რო გააფართოვა საზღვრები, ეს არ მნიშვნელოვანი და არა საუკუნე. საუკუნე კი თავარია, რომ ორიენტაცია რაღაცა არის. მე არა ის ვიძახი, როდესაც რა, აი პირობითად მარტივ მაგალითს მოვიყვან, შენ ხო შენი დაბადების დღე ხო აღნიშნულია კონკრეტული თვე და რიცხვით? მაგრამ ეხლა ვიღაცას ეგრაში აი აი რაღაც მომაფიქრდა. კაი, ეს ხო აღნიშნულია შენი თვე და რიცხვით? ანუ შენთვის ის კონკრეტული თვე და რიცხვი არის მნიშვნელოვანი და შენ ეს კი და მიმსხვით არა? სხვისთვის არა, მაგრამ ეს არის ზოგადი ფონი, ისტორია, კაცო, შენი დაბადების დღეს მოვიყვანე მაგალითად. ანუ ის ისტორია ზოგადად რაღაც მოხდა იმ პერიოდში და ეს როცა იცი კონკრეტულად, რომ 18-ში ვიღაცა ჰამურაბმა რაღაცა კანონები დაწერა, იქედან გამოდიხარ და აი ამ მიმართებით ბევრ რაღაცას იგებ. მოდი, საუკუნიდან ვერ გამოდიხარ ვერანაირად რა. შენ გამოდიხარ ფაქტის ცოდნით, რომ რაღაცა ქნა იმ კაცმა, ხომ მე იმას აანალიზებ, აკეთებ შედარებებს, ავლებ პარალელებს, ხო? ახენ გამოდიხარ. როგორც რა, საუკუნის შუაში ან წელი გიორგიმ დაწერა, ანუ ყოველას თავისი მიმართება აქვს ამასთან დაკავშირებით. არც ვიცი რატო წამოვიწყეთ ეს ამ შემთხვევაში, მაგრამ მოდი ახლა ჩემი აზრით ძალიან მავნე პრაქტიკა არის ეგ რა და აი გავრცელებული სხვა არის, რომ ისტორია მხოლოდ წლებია და ეს დაამკვიდროს ამ მიდგომამ, რომ წლებს დაკეთებენ აქცენტს და თუნია პრობლემა მე.
ან ხო ანუ აქცენტირება არ უნდა ახსენებული მოხდეს ხო? რაღაცა სრული დატვირთვით, მაგრამ ისიც არ უნდა გაკეთდეს, რომ თქვენ საერთოდ დაივიწყოთ ძლების არსებობა. ხო, ნუ ეგრე არის, ეგრე არის. ამაზე შევთანხმდით ორივე, მე მგონი, ხო? კი, მაგაზე აი, თანხმდებით, რა თქმა უნდა, ხო. ახლა მოდი ქრონოლოგიური ტიპის დავალება განვიხილოთ. და რა ტიპის დავალებაა ეს საერთოდ? აქაც ისე მივედით წლებზე. ქრონოლოგია არის ისეთი ტიპის დავალება, სადაც მხოლოდ და მხოლოდ წლების დასახელება გვხვდება. ან შეიძლება იყოს, ეხა ზუსტად არ მახსოვს, ამას ვერ დავადასტურებ, ამ გიორგი ალბათ ამეთანხმება, თუ სწორი ვარ თუ არა. შეიძლება იყოს კონკრეტული მოვლენა მოსული და იქ შენ უნდა იცოდე წელი, რომ ეს მოვლენა გაიგო, რომელ ეპოქაში ხდება, რომელ პერიოდში ხდება. ანუ ფაქტობრივად ქრონოლოგიას ენიჭება ეროვნული ტესტის 3 ქულა, თუ რაიმე არ შეიცვალა შემდგომი წლისათვის და აქ პირდაპირ ან იცი, ან არ იცი წლები და ან ხვდები, ან ვერ ხვდები, მაგრამ თლად არ არის. მაგრამ ხო, მაგრამ არის აქ ერთი რაღაც, ხო, მაგრამ აქ არის ძალიან ბევრი მიმართება, როგორ უნდა მოხდეს წლების გარეშე ქრონოლოგიური დავალების, ამ ტიპის დავალების გაკეთება მარტივად. მე მაგალითად ესეთ მიმართებას ვიჭერდი ხოლმე, როცა გაკვეთილებს სისტემატიურად სწავლობთ და აბარებთ და ძალიან ბევრჯერ იმეორებ წლის განმავლობაში, პირობითად 4-5 ჯერ მაინც უნდა გაიაროთ ზოგადად ხელო ჩვეულებრივ მდგომარეობაში, თუ რაღაცა კრიზისული ფონი არ გაქვთ. მე-11 კლასი წიგნი 1 წლის განმავლობაში შესაბამისად ამდენჯერ რო რაღაცას ერთდაიგივე ბევრჯერ გადიხარ, შენ ძალავნებურად გამახსოვდება სად რა წერია, რის შემდეგ რა ისწავლე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. შესაბამისად, როცა სისტემატიური ასე ვთქვათ, სისტემატიურად სწავლობთ კონკრეტულ გაკვეთილებს, თქვენ თავისთავად გამახსოვდებათ რის შემდეგ რა მოვლენა მოდის და რომელი ეპოქის შემდეგ რომელი ეპოქა შემოდის. და ეს გეხმარებათ წლების გარეშე ამ დავალ ამ ასეთი ტიპის დავალების კარგად გაკეთებაში. ნუ მეორე მიმართება თუ გამახსენდა კიდევ გეტყვით, ახლა არ მახსენდა, მაგრამ მაგალითად ნახე, ერთელ წას მოვიდა ასეთი ქრონოლოგია, რომ დაალაგეთ ქრონოლოგიურად, შემდეგ კი მოვლენებიო. ინგლისის ჩართვა პირველ მსოფლიო ომში, მეორე იყო ვერდენი ბრძოლა და ბოლო იყო ბრესტის ზავი. როცა იცი, რომ ბრესტის ზავი იყო ომის ბოლოს, ანუ მოახსენ ბოლოში, როცა იცი, რომ ინგლისი თავიდანვე ჩაერთო ომში, მოახსენ თავიდანვე და შუაში მოყვება ვერდენი, ხო, თავისთავად. ან ამ შემთხვევაში წლების არცოდნითაც კი გახვალ თუ თემაკავს გააზრებული. ბრესტის ზავით რო დამთავრდა ფაქტობრივად რუსეთის მონაწილეობა ამ პირველ მსოფლიო ომში, ანუ ბოლოსკენ იყო ეს თუ იცი მორჩანუ. და თუ იცი რომ თავიდან იყო ინგლისის ჩართვა ომში, ეგეც ანუ არ წყობა ქრონოლოგიას, ანუ არ არის აუცილებელი ახალ წელი რო იცოდე. თუმცა არის ყოფილი შემთხვევა, როცა წელი გჭირდებოდა აუცილებლად, მაგრამ ეგეთი არის 1-2, მაქსიმუმ 2. ხო, ახლა მაგის გამო რომ მთელი წელი წლები ვიზუთხოთ, რა ვიცი, გამიგვინდა სწორი. ანუ იცი რა არის, აქ არის ბევრი რაღაც, ზოგადად დღევანდელი თაობა რაღაც მიეჩვია მოკლე რაღაცა იმას, აი კონსპექტები რო ატყდებიან ხოლმე, მაგას გულისხმო პირობითად, რომ ანუ არ უნდათ რომ ბევრი მიმართულებით განივითარონ. როდესაც იციან რომ მათ ისტორია უნდა ჩააბარონ იქ წელს, მხოლოდ და მხოლოდ ერთი მიმართულებით ვითარდებიან და ორიენტირებულები არიან, რომ მაინც და მაინც აიღონ ქულა და აქ არ იყოს საუბარი, თქვა შენ ისტორიას გადიხარ, მსოფლიო ისტორიას და ზოგადი ცოდნა გაქ ელემენტარული, ხო? ხო, პრობლემაა კი, რომ მე ამას ვაკეთებ ხოლმე ძირითადად, როცა ვინმე ჩემთან რა მოდის და უნდა რაიმე სწავლა, პირველი ვეუბნები იმას, რომ შენ უნდა ისწავლო ისტორია, ანუ ზოგადი ცოდნა უნდა გაიღრმავო და არა 47 ქულა აიღო 60-დან პირობითად. რა თქმა უნდა, ესეც არის ერთ-ერთი მთავარი, მაგრამ ნუ მე ამ მიმართებით ვიწყებ ხოლმე ურთიერთობას მოსწავლესთან. შესაბამისად, ის ფაქტი, რომ რომელს უნდა მივაწვეთ ამ შემთხვევაში წლებს თუ ფაქტებს, როგორც მარიამმა დაწერა, ორივეს უნდა მივაქციოთ ყურადღება და ორივეს განვითარებაზე უნდა ვიფიქროთ. შემდეგი ტიპის დავალება არის ილუსტრაცია. ილუსტრაცია არის ყველაზე მარტივი ჩემი აზრით, იმ კუთხით, რომ თქვენ თუ ელემენტარულად გაქვთ ზოგადი ცოდნა ეპოქებზე, ძალიან ბევრს
კითხულობთ სხვადასხვა ეპოქებზე, ნახულობთ სხვადასხვა ილუსტრაციებს, უყურებთ ბევრ ისტორიულ ფილმს, აი დღეს მაგალითად 10-ზე არის დაგეგმილი ალექსანდრე მესამე ალექსანდრე მაკედონელზე ფილმი და აი ამ ფილმს რო ნახავთ, იქ კონკრეტული სიუჟეტები ისე ვითარდება, რომელიც წყაროს კონკრეტულ წყაროში, ასე ვთქვათ, გათამაშებული სცენაა გამოხატული ფილმში. კონკრეტულად თქვენ ელემენტარულად ნახულობთ რა არის ფალანგა, ელემენტარულად ნახულობთ როგორ გამოიყურებოდა ჰოპლიტი და ფილმებში ეს ყველაფერი შეიძლება დეტალიზაცია ისე არაა როგორც რეალურად იყო, მაგრამ ხშირი შემთხვევაში 90% თუ მეტი არა ემთხვევა ხოლმე და ეს ყველაფერი თქვენ გიქმნით ზოგად წარმოსახვას კონკრეტულ პერიოდზე, ანუ ფილმებით შეგიძლიათ ილუსტრაციის დავალება სხვადასხვა პერიოდებზე ნახოთ და გაიღრმავთ. გარდა ამისა, თქვენ მე-11 კლასის წიგნში გადიხართ, გაკვეთილებს და იქ ელემენტარული ნახატ, სადაც კი დაინახავთ, მონეტა იქნება პიროვნების გამოსახულება, კარიკატურა იქნება, ეს კედელი დახატული, დანგრეული, აშენებული თუ რა იქნება. ჩემი რჩევა იქნება, რომ ყველაფერს დააკვირდეთ, იმიტომ რომ არაფერი განსხვავებული არ მოვა ისეთი ნახატი, რომელიც თქვენს წიგში არ ხატია. თუ მიმსგავსებული არა, ან თუ იგივე შინაარსის. შესაბამისად, ამ ტიპის დავალება ძალიან მარტივად შეგიძლიათ აღმოფხვრათ და ყველაფერს, როდესაც გაკვეთილ სწავლობთ ხოლმე, განსაკუთრებულად მაშინ მიაქციოთ ყურადღება და მაშინ ეცადოთ კონკრეტულ თემატიკაზე განივითაროთ უფრო სიღრმისეული ცოდნა და მაინც იმას იქამდე მივდივარ, ანუ არ იყოთ ორიენტირებული მხოლოდ სამ ფურცელზე, აი ეს ჩავაბარო მასწავლებელს და შემდგომ გადავიდე სხვა თემაზე. კი მესმის რომ მოსწრებაზე ვართ ხოლმე ხშირ შემთხვევაში, რომ მალე გაია რომ სოფლიო, მაგრამ ნუ ჩემი აზრი ესაა. ეხა გიორგის მოსმინო, თუ არ მოვიდა წიგნიდან რაღაცა ილუსტრაცია, რაც ხდება ხოლმე ამ შემთხვევაში, იმდენი მინიშნება არის მოცემული ილუსტრაციაზე, რომ რა ვიცი, მარტივად ხდებიან და აი მაგალითად წელს მოვიდა ამერიკის სამოქალაქო ომზე, რომელიც წიგნში არ იყო მოცემული, მაგრამ წარწერა იყო ინგლისურად, დროშები იყო ამერიკის, ხო? ამერიკის. ამას ამატებული ხატია ფერადკანიანი მამაკაცი და ამაზე სად უნდა წახვიდე თუ არა ამ სამოქალაქო ომზე, ხო? ანუ თუ წიგნში არა მოცემული ილუსტრაცია და მაინც შემოიტანენ, ეს იქნება ძალიან მარტივი და იქნება ბევრი მინიშნება ზედ. ამიტომ არა არ თუ ილუსტრაცია. ხო, ეგ საერთოდ გამომჩა, რომ თვითონ ილუსტრაცია ისეც გიხატია და მე თვითონ ზოგად ფონზე გადავედი. ანუ ილუსტრაცია ისეც გიხატიათ და სიმბოლიკები თუ იცით და თვითონ ილუსტრაციიდან გამომდინარე ძალიან ბევრ კითხვას გასცემთ პასუხს. ყველაფერს თავი დაანებოთ და საერთოდ გაგებაში არ იყოთ არაფრის, თვითონ ილუსტრაცია მოგცემთ კითხვებზე პასუხს. რაც იგივე თქმა შემიძლია რუკაზე, რუკაზე საერთოდ ერთი ან ორი კითხვა მოიცავს ხოლმე ფაქტობრივ ცოდნას. დანარჩენი თითქმის მთლიანად რუკიდან და აკრიფოთ, მოცემული რუკიდან. ეს წლიანი გამოცდაზე ერთ-ერთ ვარიანტში არც ერთი ფაქტობრივი ცოდნა არ იყო და მაგაში იწერებოდა 13 ქულა. წარმოიდგინეთ, ყველაფერი იყო მოცემული Z რუკაზევე. 13 ქულა. წელს კარგი გამოცდა იყო. ხო და ბოლო დავალება, ბოლო არა, ბოლოს წინა გონი. ესა არა, რა ბოლოს წინ არის კიდე იმდენი. Ну, ასე მახსოვს თქვენი. კიდევ არის. ხო. ის გამოუჩა შალობა მანამდე, ბრძოლის ქება და წელებითი წყარო. თუ გაერთიანეთ ერთად. ხო, ეს ბრძოლის თემები სამწუხარო ციკში არაა მოცემული. მაგრამ კრებული გამოვიდა, სადაც მოცემულია ბევრი ეგეთი რაღდავალება. ეს არის თაბუკაშვილის ესე. მე მაგალითად მაგტიმმა მიშვა არ გაქვს, თუ არ გაქვს მეგობრებო, რეკლამა გავაკეთოთ და აქ არის მოცემული ყველაფერი. ხო, მაგტიმმა მიშველა, მე პირდაპირ ვთქვა, ეგ რო არ ყოფილიყო მომიწევდა რაღაცა Word-ში ჩემი გაუმართავი ხელით რაღაცა სქემების ხატვა და საბოლოო ჯამში არ გამომიწევდა. ამ ტიპის დავალებაშიც ყველაფერი მოცემული არის Z რა, როდ არჩევთ ორივე წყარო ცალ-ცალკე და მე ეს აკავშირებთ. ესეც ჩვეულებრივი დავალება არის, მარტივი არის. ჯე წაიკითხავ წელები წყაროს, მე დახედავ სქემას, ბრძოლის კავშირებს იპოვით, მიახლოებით და მე გადავალ კითხვებზე. ნუ სხვა რა უნდა გითხოთ აქ? ეს არის 4 ქული ამ ჯამში. ხო, და ეხა გადავიდეთ წყაროს
ანალიზზე, ანუ თვითონ მე ყველაზე მეტი ქულა რასაც ენიჭება, როგორც ვიცი, ესა 17 ქულა. კი. ცი რა არის აქ, მე არ მიჩვენებს გონი. კომენტარებს წერ კიდევ და რაღაც ის არის. აი, ახლა გამოჩნდა კომენტარები, რასაც წერდით. ესე იგი, სახელი მითხარით იმ წიგნის და ავტორიცო. ეს არის თაბუკაშვილის ტესტები ეროვნული გამოცდები ისტორიაში. ახალი ფორმატი. ერთხელ რუკების განხილვაც გადაიღეთ. Ну, ეს უფრო ცალკე იქნება, მე მგონი. ახლა პირველი იყო და ჩვენც არ ვიცოდით რეალურად რა უნდა გაგვეკეთებინა დღეს, მაგრამ საუბარმა თავში მოიტანა. ხო, აი ამას გულისხმობ, პირადად ჩემთვის იოლი გახდა ბერძენ სპარსელთა ომების სწავლა, რადგან რამოდენიმეჯერ მქონდა ფილმი ნანახი 300 სპარტა 300 სპარტელი. აი ეს კიდევ ვიძახი, ფილმების ნახვით ბევრ რაღაცას გაიგებთ და ამას რო დავუმატებთ თქვენ მიერ შესწავლით თეორიულ ცოდნასაც, საბოლოო ჯამში ეს რაღაც შედეგს მოგცემთ. 24 დავალება როგორ იწერება? აქ რომელზეა აი, ეგ არის საუბარი? შედეგის შევასება, ხო? ეგ არის, ეს ახალი ხო. ტემის დავალება არის. თქვა თუ იტყვი? კი, დაიწყე, მიდი. ეს დავალება არის ორქულიანი, ხო? აი ამ დავალებაში მოგვითხოვება ამა თუ იმ მოვლენის თუ ფაქტის შედეგის გამოყოფა და მისი შეფასება, ხო? აი, ყველა მოვლენას თუ ფაქტს, აბსოლუტურად ყველას ახლავს რაღაცა შედეგი, ხო? აქვე თქვათ, რომ შედეგი შეიძლება იყოს როგორი? დადებითი ან უარყოფითი, ხო? თუ ჩემთვის არის დადებითი, სხვისთვის მაგალითად შარლმა არის უარყოფითი, ხო? ამიტომ უნდა გაითვალისწინოთ, რომ აი ამ დავალების მეორე კითხვაში, შეფასებით ნაწილში, უნდა დაასახელოთ, ეს იყო დადებითი თუ უარყოფითი, და ამავე მეორე კითხვის, მეორე ქვეკითხვა არის, უკვე არგუმენტაცია უნდა მოიყვანოთ, ანუ რატომ ფიქრობთ, რომ რაღაცა მოვლენის შედეგი იყო დადებითი ან უარყოფითი? აი, რვაგოთ მაგალითად დიდგორის ბრძოლა. რა იყო ამის შედეგი იყო, რომ გაიმარჯვებენ თავით აღმაშენებელმა ან დიდგორის მეორე ვარიანტი დამარცხდნენ თურქ სელჩუკები. მეორე კითხვა არის ასეთი. შეაფასე თუ, მაგრამ ვისთვის? თუ გკითხე საქართველოსთვის, ვიტყვით, რომ ეს იყო დადებითი, ეს არის შეფასება და მეორე ნაწილი არის არგუმენტი. რადგან ამ ბრძოლის შედეგით საქართველომ შემოიერთა ქალაქი თბილისი. მაგრამ თუ გკითხავდნენ სელჩუკების შემთხვევაში, იტყვით პირიქით, იყო უარყოფითი, რადგან სელჩუკებმა დაკარგეს ქალაქი თბილისი. ამიტომ მეორე კითხვაში ჯერ უნდა დავხედოთ, ვისთვის თხოვენ შეფასება და შემდეგ დავიწყოთ შეფასება მისი და არგუმენტის მოყვანა. ეს არის და ეს. ხო, და ეს აი დავალება, თან. აი, ბოდიშავა, ეს დავალება ძალიან გამოკვეთს ისტორიის ღირებულებას და მნიშვნელობას. ისტორია არის ანალიზი. აქა ერთი მოთხოვნა, არა, კომენტარი. ხრესილის ბრძოლა კრწანისი გეორგიევსკის ტრაქტატი, მიუხედავად იმისა, რომ ერთი ეპოქა წლების ცოდნა აქ სავალდებულოა. ნუ კი, ეგ ხა ძალიან მთავარი. ანუ აი აქ მნიშვნელოვანი. შეიძლება ვიგულისხმოთ ის ყველაზე მნიშვნელოვანი წლები, რომლებიც აუცილებლად უნდა იცოდეთ, ხო? კი ბატონო, მაგრამ რომელ წელს მოკლეს კი, ლევან მოდი შეგეთანხმები, ბატონიშვილი? გეთანხმები, ნახეთ, რომელ მაგრამ წელს მოკლეს ლევან ბატონიშვილი, რომელიც მართავდა რეგულარულ არმიას, ეგ არა მნიშვნელოვანი. უნდა ხო, იცოდე, რომელ ავტორი წელს არის წავიდნენ. თაბუკაშვილი, არჩილ თაბუკაშვილი, ხო? არჩილ თაბუკაშვილი, ეროვნული გამოცდები ისტორიაში. აი, ეს დაგუგლოთ, ეგრევე ამოაგდებს. აქა, ესე იგი, 12 ტესტი ეროვნულის ახალი ტიპის, 60 ქულიანი ტესტებია. ილუსტრაცია შედის, არის ბრძოლის სქემები, რუკები და არის კონკრეტული ერთი დავალება დაემატა კიდე, მე მგონი გახსენი, ზუსტად ერთი ყური მაქეთ ქონდა, მეორე კომენტარებს უყურებდი. ანუ ესა მოვლენა მოცემული კონკრეტული და უნდა მოიყვანო ერთი დადებითი. ხო, ერთ ვიდა ხარ ჩვენს და ხო, ანუ ეგ გაანალიზე. და რაც არა, ერთი შეეხება დადებითი არა, ორივე ნახე, მანდ მოყავს ერთ-ერთი, ანუ ორიოს კი არ წერ, როგორც დადებით ასე უარყოფით, ანუ კი, ირჩევ ერთ-ერთი ერთ-ერთი. უნდა დაწერო, ანუ შენი აზრი უნდა განავითარო. კი, ანუ
რაღაცა შედეგმა, ესე იგი, რატო იყო დადებითი ან უარყოფითი და ვისთვის ეს? ეს უნდა დაწერო მან. აი, რაღაცა გახდა პრეზიდენტი, ხო? მის მმართველობას რაღაც შედეგი მოყვა, ხო? ეს იყო უარყოფითი, ვაიც რაღაც ქვეყნისთვის მაგალითად. და ვიტყვით რატომ? მე მასა მგონი ამ პუნქტში ერთ-ერთი გამახსენდა იყო პერ ჰალბორის დაბომბვა და ამ შემთხვევაში რა როლი ჰქონდა, ანუ უნდა როგორ თქვა, აი ერთგვარად ქვენებური ვერსიით შეგიძლიათ ამ დავალებაში ერთგვარად პეპლის ეფექტის განვითარება, რასაც ქვია. ანუ შეგიძლიათ თქვენ ალტერნატიული ისტორია შექმნათ, ოღონდ არგუმენტირებული მსჯელობით დაასაბუთოთ ეს. აქ რა თქმა უნდა ალტერნატივს რა ხამ ვიძახი, არ იგულისხმება ის, რომ რაღაც ახალი ისტორია დაწეროთ, უბრალოდ თქვენი ვერსია, როგორც ისტორიკოსი მაგალითად, გადახვედით ერეკლეს ეპოქაში ან თვითონ მეორე მსოფლიო ომის პერიოდში, როგორ შეაფასებდით ამა თუ იმ მოვლენას. ანუ ესე უნდა მიუდგეთ და თქვენი აზრი, ანუ თქვენი პოზიცია დაიცვათ ბოლომდე. და ამაში გეხმარებათ პირველი კითხვა რაც არის, ან დადებითად უნდა შეაფასოთ, ან უარყოფითად. და თუ უარყოფითად აფასებთ, იმის არგუმენტი უნდა გქონდეთ, რადგან მისი გამომრიცხავი კონტრარგუმენტები ვერ მოიძებნოს. და თუ დადებითად აფასებთ, ანალოგიურად ასე უნდა გააკეთოთ. თუ თქვენს კონკრეტულ პოზიციას დაასახელებთ, მაგალითად, უნდა აერჩია თუ არა ერეკლეს პრო რუსული კურსი, თუ უნდა აერჩია პრო ირანული კურსი, აქ უნდა იცოდეთ, თუ ირანული კურსით წავიდოდა და არ დადებდა გეორგიევსკის ტრაქტატს, რა შედეგი მოხვდებოდა თქვენი ალტერნატიული ისტორიით. და აქ არ უნდა იყოს არანაირი კიდევ ვიძახი ფაქტობრივი შეცდომა დაშვებული, აუცილებლად უნდა გაანალიზოთ თითეული მოვლენა კარგად. ანუ თქვენ ისტორიას სწავლობთ ერთი მიმართულებით, მაგალითად ერეკლემ დადო გეორგიევსკის ტრაქტატი, მაგრამ მეორე მიმართულებაც იწერება აქეთ და შესაბამისად თქვენ უნდა იცოდეთ აქეთ ამ მხარესაც რა ხდება, რომ რა დადებითი ექნებოდა ირანის პროირანულ კურს ამ შემთხვევაში, ხვდებით? ანუ ისეთი რაღაც არ უნდა დაწეროთ, რომლის ძალიან ბევრი კონტრარგუმენტი არსებობს და თქვენ არგუმენტებს გაგიბათილებენ. ანუ უნდა ეცადოთ ისეთი მყარი პოზიცია აირჩიოთ, ან დადებითი, ან უარყოფითი, რომელიც საშუალებას მოგცემთ, რომ მისი კონტრარგუმენტი ვერ მოიძებნოს და არ მოგეცეთ, არ მიეცეს თქვა პირობითად გამსწორებას, რომ რაღაცა სხვა ნაკლი მოუძებნოს თქვენს პოზიციას და გაგიბათილონ და გაგინულონ ეს ქულა. აი, ცირაში არ გეთანხმები და ვერ მოიძებნოს კონტრარგუმენტიო, ხო? ანუ კონტრარგუმენტის პოვნა ყოველთვის შეიძლება, ეგ უკვე არის არგუმენტაციის დავალება, ხო? ანუ ამ შემთხვევაში მთავარია, რომ ფაქტი არ შეეშალოთ რამე და დაწერო ნებისმიერ ლოგიკურ პასუხს. ფაქტობრივი ცოდნა არ უნდა დაუშვათ, შეცდომა არ უნდა დაიწყოს. ხო, თორემ თუნდაც იყოს, ავი სუსტი არგუმენტი, მე რა მოხდება, სხვარი არგუმენტი. ყველად ვერ არის ხარ, ძლიერი. არა, აქ არის გულისხმობა, აუცილებლად უძლიერესი უნდა იყოს. უბრალოდ გულისხმობ, რომ კარგად უნდა გაანალიზოთ და ჩამოაყალიბოთ ისეთი, რომ რაც შეიძლება ცოტა კონტრარგუმენტი მოეძებნოს თქვენს პოზიციას. და ისეთი მიმართულებით მიუდგეთ. და რა შეეხება ბოლო დავალებას, ესაა წყარო, საიდანაც უმეტესი შეკითხვა თვითონ წყაროშივე წერია და აქვე ხა რამოდენიმე პრინციპს ვიტყვი, თუ კითხვა იწყება წყაროს მიხედვით, წყაროდან გამომდინარე, წყაროში არსებული ინფორმაციიდან, რომ რა ინფორმაცია ადასტურებს, ესე თუ იწყება კითხვა მე ბოლო დავალებაში, პასუხი უშუალოდ უნდა მოძებნოს წყაროში, ანუ შესაძლებელია ციტირებაც მოახდინოთ, თუმცა ეს არ იყოს მთელი პოემის გადმოწერა, უნდა მიხვდეთ ჯერ რას გეკითხებიან და იმაზე გასცეთ კონკრეტული პასუხი. და ხშირ შემთხვევაში კითხვა არის დასმული და ამ კითხვაში სამი პუნქტია, ვთქვათ, ეს სამი პუნქტის ისე უნდა გაიგოთ, პირველ პუნქტს გასცეთ პასუხი, მძიმით გამოყოთ მეორე პუნქტს გასცეთ პასუხი, ანუ უნდა აუცილებლად გაანალიზოთ ჯერ რას გეკითხებიან და ისე გასცეთ ზოგადი, ანუ ზოგადი პასუხი არ უნდა იყოს, ეს კონკრეტულ კითხვაზე კონკრეტულ პასუხი სჭირდება და ეს წყაროში ასეა მოცემული. კი, მართალია. თუმცა რაღაც ხარვეზიებიც არის ხოლმე ტესტებში, აი მაგალითად წელს ყავით მეტაშოლა გამოცდაზე მასწავლებლების და მან იყო მეოთხე კითხვა დასმული ასე, რომ კითხვა კი არ მასოს დაახლოებით, მაგრამ კითხვაში არ ეწერა წყაროს მიხედვითო და პასუხებში კონკრეტულად მიხედვით, ხო?
და მე უპასუხეთ წყაროს მიხედვით კი არა ისე ზოგადად და ჩემი სწორი იყო მე გასაჩივრება იყო ამბები იყო სწორი ხარო მაგრამ ხოლო თქვენ პასუხებში რაც ეწერა წყაროში და მსგავსი ხარვეზები არის ხოლმე თუმცა თქვენ შემთხვევაში აბეთონ ჩემს შემთხვევაში უმეტესად წერია ხოლმე რომ წყაროს მიხედვით გაიცი პასუხიო ხონ ფაქტობრივ ცოდნას აქაც მინიმალურად გთხოვენ და თუ გთხოვენ ისეთი ცნობილი მოვლენა იქნება რომ ამას მარტივად გაცემთ. ანუ შესაბამისად 17 ქულიდან შეიძლება ითქვას 17-ვეს 17 თუ არა 15 მაინც უნდა აიღოთ ამ დავალებაში. ხო, მე მგონი რაღაცა ერთ თემატიკას მორჩით, კითხვებზე რაც შეგვეძლო გავეცით და აქვე დავამატებ თუ ვინმე მასწავლებელი გვიყურებს თუ ვინმე მასწავლებელი გვიყურებს შეგიძლიათ ჩაგვერთოთ ხოლმე თვითონ ამ ლაივში ეს როცა იქნება დაგეგმილი გვერდზე დავდებთ და შესაბამისად სხვა მასწავლებლის გამოცდილებაც რო გაუზიაროთ იმ აბიტურიენტებს რომლებიც გვიყურებენ ხოლმე ზოგადად. ეხა დაგემშვიდობებით 10-ზე ჩვენი ფილმი იწყება ალექსანდრე მაკედონელი და ყველა მერცად გუყუროთ ამ შემთხვევაში. კარგი, კითხვები თუ აღარ გაგაკარგა, იმოგდება. რაიმე დამატებითი დაგემშვიდობებით.